მე ვარ იზა ცაკარელი, პროფესიით ექიმი, შვიდი შვილის დედა. დავიბადე 1972 წელს თბილისში და რუსთავში გადმოვედი საცხოვრებლად 4 წლის როცა ვიყავი, მას შემდეგ რუსთაველი ვარ. და რამაყად ვატარებ ჩემი ქალაქის ტიტულს. მე უღლე მაპოვნინა ჩემმა პროფესიამ. სამატყოფოში გავიცანი, იქ ესე იგი შევხვდით ერთმანეთს და საკმაოდ მოკლე ხანში ვიქორწინეთ. ურის ბიზნესში იყო იმ პერიოდში. მიღებული აქვს ოქროს მედალი შრომაში განსაკუთრებული ღვაწლისთვის, აი ამ სფეროში, ამ თავის სპეციალობაში. დღედაღამე მუშაობ, შრომობ, ამდენი ბავშვების მიხედვით ადვილი არ არის. ვერ სწავლობ და რა ვიცი, ჩვენ ვცდილობთ, რომ გვერდით დაუდგეთ, როგორც შეგვიძლია. ორიათასცხრამეტ წელს დავარსეთ ბრალაშვილიან ოჯახთა კავშირი მტევანი. შემოვიკრიბე ბრალაშვილიან ოჯახები და ვეცადეთ, რომ ჯერ გაგვერკვია რა გვაწუხებდა ყველაზე მეტად, რა იყო ჩვენი პრობლემები, ყველაზე მეტად გამოკვეთილი პრობლემები და აღმოჩნდა, რომ არა მარტო ფინანსური პრობლემები გვაქვს და თავისთავად ხადია იქნება, არამედ ჰქონდა ბრალაშვილიან ოჯახებს მორალური თანადგომის ნაკლებობა. ამიტომ ჩვენი ორგანიზაციის მისიად გადაიქცა ამ ასეთი ოჯახების მორალური და მატერიალური მხარდაჭერა. მივახციეთ იმას, რომ გვაქვს ფასთაკლების ბარათი, რუსთავში მოქმედი სხვადასხვა ობიექტებიდან, კვების ობიექტებიდან, სხვადასხვა წრეებიდან, ასევე ჯანდაცვის ობიექტები. გვეხმარებიან სხვადასხვა ფასდაკლებით. 20%-იანიც არის, 30%-იანიც, თუმცა გააჩნია ვინ როგორ შეუძლია ესე გვეხატავს, გამოხატავს ამ თანადგომას. გავაკეთეთ ბავშვთა საათობრივი დატოვების ცენტრი. რუსთავში ერთ ადგილას არის ჯერ ერთ ადგილას ფუნქციონებს და სექტემბრისთვის მეორე ფილიალსაც ხსნით. ძალიან გვინდა, რომ ანალოგიური საქმიანობა თბილისშიც და სხვა დიდ ქალაქებშიც გავაკეთოთ, იმიტომ რომ დღევანდელ დედას, როგორც თქვი, ჩემსავით ვინც არის, ვინცაც უნდა რეალიზება ასე პიროვნულადაც, ძალიან საჭიროება ესეთი ადგილი ბაღის გარდა და სკოლა და ბაღის შემდეგ, რომ შეძლოს ჩვენ მუშაობთ საღამო საათებშიც. და აი ეს შეათავსოს თავის საქმიანობა, თავისუფლად შეძლოს, გააკეთოს და მიაღწიოს იმ თავის მიზნებს და შვილი ყავდეს კომფორტულად და უსაფრთხო და სანდო ადგილზე. ეს არის მდგომარეობა, როცა გინდა რომ იყო მრავალშვილიანი დედა. ეს არ მოდის ჩაგონებით, არ მოდის დაძალებით, არ მოდის პარც პროპაგანდით, არ მოდის. არ არის საჭირო 24 საათი იყოს შვილის პრობლემებში და შვილთან ერთად იყოს დღედაღამე. ჩემი აზრით აქ ხარისხია მნიშვნელოვანი. რამდენად შეიძლება 15-10 წუთი ქონდეს შვილთან ურთიერთობა, მაგრამ ეს იყოს ხარისხიანი საფუძვი, აი მთელი არსით იყო მისი გულშემატკივარი მხარდამჭერი. და ვცდილობდე, რომ გაამხნევო, უპირობო სიყვარული მისცე, უპირობოდ მიიღო ისეთი, როგორიც არის. ერთ ოჯახში იზრდებიან, ერთი დედმამა ყავთ, რა ვიცი, ერთი აღზრდის სისტემა, სტილი აქვს, მაგრამ სულ სხვადასხვანაირები იბადებიან და იზრდებიან. ჩემთვის ერთის დიდი სამყაროა თითეული ჩემი შვილი, საერთოდ ადამიანი ერთი დიდი სამყაროა და მათ სამყაროში მოგზაურობა ჩემთვის უდიდესი სიამოვნება და სიხარულია ხოლმე. 19-ის ვარ, 20-ის ხვდები მალე. სწავლობ თავისუფალ უნივერსიტეტში. და იაპონური ენა მიყვარს ძალიან და მაგას მივყვები ჯერჯერობით და ზოგადად დიპლომატიას, ჩემ ფაკულტეტს ქვია საერთაშორისო ურთიერთობები, დიპლომატიასაც სწავლობ ამასთან და მაგრამ მე მაინც ვიხრები იაპონური ენისკენ და ასევე ზოგადად ენებისკენ.
წარმატებული ადამიანი ჩემ ცხოვრებაში, ანუ დედა ჩემი მახსენდება პირველი, დედა ჩემიც და მამა ჩემიც. ალბათ იმიტომ, რომ თითოეულ მათგანს არაფერი არ ქონდა საბაზიზო იმისთვის, რომ აქამდე მოსულიყვნენ და ყველაფერს თავიანთი ნებით, სურვილით, ძალისხმევით მიაღწიეს. როდესაც ჯერ კიდევ პატარები ვიყავით, არასდროს არ მახსოვს ის მომენტი, რომ დედა ჩემი ბავშვებთან პატარება დაგხვდა ინდივიდუალურად. როგორც პიროვნებას ესე გვიყურებდა ყოველთვის. მე ვარ ქეთი, 18 წლის, ვარ აბიტურიენტი ახალგაზრდების გამოცდებისთვის. მინდა არქიტექტურაზე ჩაბარება და ანუ ჩემი გადაწყვეტაც შესაბამისად არის ხატვა, ხაზვა. ბევრი ინტერესი მაქვს და რთული იყო ერთ რამაზე გაჩერება და ვფიქრობ, რომ არქიტექტურა არის ისეთი პროფესია, რომელიც ანუ ბევრ რაღაცას ეხება და ერთი კონკრეტული არ არის და საჩემო რაღაცაა. ოჯახის წევრებით ყოველთვის ძალიან მომყოფ, იმიტომ რომ თავისებურად ყველა ძალიან მაგარია და ვფიქრობ, რომ დიდ წარმატებას მიაღწევენ თითოეულ მათგანი. და ჩემი განსაკუთრებით, იმიტომ რომ ყველაზე დიდი ინსპირაცია არის ჩვენთვის და ახლა რაც ვართ და რასაც ვაკეთებთ, მის დამსახურებაა ჩვენ განვითარება თავიდან ბოლომდე. ჩემთვის ბედნიერება არის, რა თქმა უნდა, ოჯახის კარგად ყოფნა, შვილების კარგად ყოფნა, ქვეყანაში მშვიდობა, საქართველოს გაძლიერება და რაც თავარია, უფალთან სიახლოვე. ყველაზე დიდი რაც შემიძლია მიოცნება ეს არის, რომ შევძლო წელიწადში ერთი მრავალშვილიანი უბინაო ოჯახის დაფინანსება.